კამპანია ეს შენ გეხებამ პრესკონფერენცია გამართა. პრესკონფერენციის დეტალებით ჩვენ ახლა ჩვენს კორესპონდენტ ნოდარ ჩაჩუას ვხვდავთ პირდაპირ ეთერში. ნოდარ, კონკრეტულად რა განცხადებები გაკეთდა დღეს ბრიფინგზე? დიახ, კამპანია ეს შენ გეხებაში შემავალმა მედია და არასამთავრობო ორგანიზაციებმა უკვე გააკეთეს განცხადება პარლამენტის თავმჯდომარის დავით ბაქრაძის და კერძოდ კი პარლამენტის მზაობასთან დაკავშირებით, ანუ იმასთან დაკავშირებით, რომ პარლამენტი მზად არის მიიღოს ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული მასთქერისა და მასთოფერის პრინციპი, ანუ ის პრინციპები, რომელსაც დაახლოებით ორი თვის განმავლობაში კამპანია ეს შენ გეხებას ფარგლებში შემავალი მედია და არასამთავრობო ორგანიზაციები ითხოვდნენ. უფრო კონკრეტულად თუ რა შეფასებას გააკეთებს კამპანია ეს შენ გეხება არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციების თავმჯდომარეს თამარ ჩუგოშვილს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. თამარ, მოგესალმებით, რომ გვითხრათ როგორ აფასებს კამპანია ეს შენ გეხება პარლამენტის თავმჯდომარის მიერ გაკეთებულ განცხადებას? მოგესალმებით, ჩვენ რად მოვისმინეთ განცხადებიდან? ეს სრულად შეესაბამება ჩვენს მოთხოვნას მასთქერის და მასთოფერის პრინციპების დანერგვასთან დაკავშირებით. შესაბამისად, რა თქმა უნდა, პოზიტიურად ვაფასებთ და იმედი გვაქვს, რომ ის განცხადება, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ, პროპორციულად ადეკვატურად აისახება უკვე კანონ პროექტში და თან იმედი გვაქვს, რომ ეს მაქსიმალურად სწრაფად გაკეთდება. რა თქმა უნდა, მივესალმებით, კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ ძალიან პოზიტიურია ამ ნაბიჯის გადმოდგმა ხელისუფლების მხრიდან და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად შეუწყობს ხელს საზოგადოების ინფორმირებას წინასაარჩევნო პერიოდში. და რაც შეეხება თავად კანონ პროექტს, როგორც ვთქვით, თქვენ უკვე მზად გაქვთ კანონ პროექტი ეგრეთ წოდებულ მასტერთან და მასტოფერთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში, ანუ იქნება იხელმძღვანელებს თქვენ პარლამენტი თქვენი კანონ პროექტით თუ არ არის ეს? ჩვენთვის ეს დეტალები ჯერჯერობით ცნობილი არ არის. ჩვენ პარლამენტს მიმართეთ 7 მაისს საკანონმდებლო წინადადებით, სადაც მათ შორის სხვა საკითხებთან ერთად ეს თემებიც იყო ასახული. მუხლები არის ფორმულირებული და არის პარლამენტში. იმედი გვაქვს, რომ პარლამენტი ისარგებლებს ამ საკანონმდებლო წინადადებით ამ ცვლების გატარების პერიოდში. თუმცა დეტალები ჩვენთვის არ არის ცნობილი. ჩვენ დღეს საინფორმაციოდან გავიგეთ ამ გადაწყვეტილების შესახებ, რამე სხვა კომუნიკაცია არ გქონია. ძალიან დიდი მადლობა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ჩუგოშვილი საუბრობდა ჩვენს ეთერში კამპანია ეს შენ გეხებას სახელით. მე შეგახსენებთ, რომ დღეს დავით ბაქრაძემ უკვე გააკეთა კომენტარი იმასთან დაკავშირებით, რომ პარლამენტი მზად არის მიიღოს ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული მასთქერისა და მასთოფერის პრინციპი და რის შედეგადაც უკვე ვალდებულება ექნება ყველა საკაბელო ტელევიზიას ეთერში, ანუ წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში ეთერში ჩართონ ყველა ტელევიზია. მადლობა ნოდარ, ეს ნოდარ ჩაჩუა იყო.